მოგესალმებით მეგობრებო. მეგობრებო. მოკლედ დღეს თქვენ გიბრუნდებით საფეხბურთო ვიდეოთი და დღეს იქნება ძალიან ძალიან განსხვავებული ვიდეო. დღეს არ იქნება არც კროსბარი, არც რამე საფეხბურთო ჩელენჯი. დღეს ჩვენ თუმრად ვართ ძალიან მაგარ ხალხთან. ეს არის ტეკბოლის ფედერაციაში ვართ დღეს თუმრად. გენერალური დივანი არის ჩვენი მეგობარი დიმიტრი ბოკერია. ერთი ოს ფას გეტყვით ხა თავის შესახებ, ასე ვთქვა და ზოგადად ტეკბოლის შესახებ ვთქვით. ტეკბოლი ახალი სპორტის სახეობაა, რომელიც სულ რაღაც 4 წელია რაც მოიგონეს უნგრეთში. ჩვენთან ბოლო 2 წელია რაც შემოვიდა, მაგრამ 1 წელია გასაგები მიზეზების გამო გავაქტიურდით, მანამდე პანდემიის გამო გაჩერებულები ვიყავით. წელს დავიწყეთ უკვე მოვასწარით დაახლოებით 6-7 სხვადასხვა ტურნირის ჩატარება, სხვადასხვა ზომის და სხვადასხვა ტიპის. ჩვენ ერთად დღეს არის სამი ეგეთი ტურნირის გამარჯვებული მიშო მუშკუდიანი. იგროკია ძმაო რა. ეხა წეღან გამოცადეთ რა. და ჩემს კენარი პლუს. და ჯასას კენარი ხარია რა. და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ბევრი ესეთი თქვენაირი კარგი ხალხი ჩაერთვება ამ სპორტში. კი, რავი, იმედი გვაქვს რომ აი რაღაცაში წაგეხმარებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კაი წამოწება, ნამდვილად უცხო არის საქართველოს კი არა და მე ვიტყვი რომ სოფლიოშიც ჯერჯერობით მაინც უცხო ხილია ეს. ჩვენთან ახლოს არის. და ძალიან ლამაზი თამაშია მეგობრებო. სიმილი არ უნდა. ხო, მაგრამ ტექნიკა უნდა ძალიან მაღალ დონეზე, საკმაოდ მაღალ დონეზე, ასე რომ რა ვიცი რა, ნიშა დაგვიდეთ ეს. მოგეთ ნახოთ მეგობრებო, ვითამაშეთ 1-2 ხელს. და ნახოთ, აა და ბურთიც, ბიჭო, ბურთი. აი რაღაცა ტეკბოლი. აა ესეთი ბურთია, ბიჭო, რა ტეკბოლი. ხუთი ზომაა, ჩაოლებრივი, მაგრამ რაღაც ისეთია. ნაკლებად დაბერილი. ხო, ნაკლებად დაბერილი, იმიტომ რომ ცოტა ისეთი იყოს. ადვილად მოواردებოდეს. მოკლედ ნახოთ, მეგობრებო, რა გამოგვივა. დავიწყებთ რა, ეხა ცოტა ხანში. ლევა, ლევა, ხოძე ვარ, ახავა, ახავა. დავაი. აა, კიდე. აი ხარ. ოდნავ შეერო. იყო რა ეჯია, რა. ეხა ჩავდე მე. დაიხა. დაიხა. შე გენაცვალე, მაგრამ პასი რატო მოელი? ენდი მინა, ნერა რა. აია. აა, ჩიმოდი, ჩიმოდი, ჩიბო. ორი ერთი. ამი შეიძლება მიშო. ორი გაგი. ნა. დაიხა. ეს რა. ჯიგრუნი რა. ეხა ბიჭო ბასის დაგაგებო ახაც ახაც ეს არ იწლება ხა ჩვენ კიდე ხა ჩვენიდან გადმოვაქვს ხო მანდ ამბარა ეკთება რა ვიმონ რა არა რა კარგი იყო არა და ნე შენ და დადასა გამიყარო ხატო ნიშა სკოლა სამი სამი ეგრე, ნუ. ნუ, ვიტო გასტი. ვაგდი. რავიცი. აია, ცოტა. ამი შენ. აბარა! ბიჭო, კვადრატ უნდა, კვადრატ დაუხედ რა, ძმა. ან ძუძუცო. Thank you.
აბორო. მე. ვაჟაზე. ოხა. აი მე. შენ დაგა. კაი ხო. რატო ჩაიწერა რა ხარ? დავაი. ბოლო. კაროში გადომიყვანო, გადავიდო. ესე იგი მეგობრებო, ფრისტაილერმა მიღალატა. ეხლა უნდა ხოთ ეგოლის ტურაში და ცოტა სიმამაზე დავთავო. დავონ ერთად მოიგო. ვე! ოპა, ესე იგი, ვაკრავ ხენი? სამწუხაროდ. ადინო. სამ სტაჟე ხულა. ე, ისო გააფიქრებსო, წერი. მოხდა ორი ნოლი. ეს ლევანი მაგიდა შევეხი მაინც არ ქვია. ვაიმე ბიჭო,
მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი ვიდეოს სპონსორი არის კაბისა ენერგეტიკული სასმელი, რომლის შეძენა შეგიძლიათ ნიკოლასა და ლიბრეს მაღაზიათა ქსელში. დაგიმოჩ. ეხა კი შეუდგეთ ტექნოს. ეგარ ნიკო, ეგარ ლაივე. აუ, ექვსი თერთი. უმალ დაიბე. არა, ესე გაფულას გასა. ექვსი ხო? ერთი ხოა გოგო. აჰა. ფორა. ნახევარი, ეს ერთი. არა, ეს ერთი არა, მაგრამ მეორე არის ხო. ეს ერთი. ხეხო. აბარა. ნიკე. აუ, ვისო ამოგეტრიალები და გავდი. ეს ერთი ხოა. იყავი რომაშა. ექვსი სამი. უმალ დაიბე. აი, საღო. როგი, მოდი ჩავთვალო, მოეჭენა ჩავთვალო. ლა პიცა. ჩვენ ძალიან მოდი ჩაგი. ძალიან მაგარი. გულა. ჰე! არა, ფერა. ომარ თავი. დაი. აი, მე ღმერთო. შენი ფასე ძმა რა ქავ, რა ფიქრი. აი, მოსო. ჩვენ. როშები ხომე, როშები? არა. თავი. ომარ თავი. ჩვენ ვართ მაინც MVP-ები ჩვენ ვართ. ბევრია შეხეთ. აა მეორება. მორჩა თამაში. 15-10 ალბათ რა. მეგობრებო, დღესა თუ სულეს იყო. ნუ ეხლა კარგად ვითამაშეთ თუ ცუდად ვითამაშეთ, რა ვიცი. როგორ ვითამაშეთ? 15. თვათ არ შევწყო. აი ვის გამოარჩევდით ეს მოთამაშეს? ვის გამოარჩევდით? ვინა ვარჩევიშ მომავალში? ჯასას. ჯასასო. ჯასა მეგობრებო. მოკლედ, უგმე სიმადლობა. მაგრამ გალობა, კაი საქმეა, კაი წამოწება,
და ძალიან დიდი იმედია რომ განვითარდება და უფრო მასშტაბებს მოიცავს და მომავალში. მოკლედ, უღმესიმადლობა თქვენ მეგობრებო. იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებთ დადებითად, შეგახსენებთ ჩვენი სპონსორები ჯასპორტი და კაბი. მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის. კარგად, ავაკარგოთ.